Sarkis Akopianis მკვლელობის საქმეში სამივე ბრალდებულის მიმართ მოსამართლე მარიკა ჩიტაშვილმა გამამართლებელი განაჩენი გამოიტანა. ახალციხის რაიონულ სასამართლოში აღნიშნული საქმე 7 აპრილს დასრულდა. მოსამართლის გადაწყვეტილებამ მხარეებს შორის დაძაბულობა გამოიწვია, რის გამოც სასამართლოსთან სამართალდამცველების მობილიზება გახდა საჭირო. გამართლებულები სასამართლოს შენობის უკანა კარიდან გაიყვანეს. გარდაცვლილი Sarkis Akopianis ახლობლებმა უკმაყოფილება ღიად გამოხატეს და სასამართლო არაობიექტურებაში დაადანაშაულეს. მათგან განსხვავებით დაცვის მხარე მოსამართლის გადაწყვეტილებით კმაყოფილია და აცხადებს, რომ გამართლებულებს აღნიშნულ საქმეში ბრალი არ მიუწვეთ. შეგახსენებთ, რომ იგიტიანს, კარაპეტიანსა და ნალბანდიანს ბრალი სისხლის სამართლის კოდექსის 376-ე მუხლით ედებოდათ, რაც დანაშაულის შეუტყობინებლობას გულისხმობს. არაობიექტურია სასამართლო, მათ ბევრი ფული მიიღეს. მოკლეს ჩვენი ადამიანი და ამის გამო არცერთი დააკავეს. ეს სასამართლო არ არის. ეს მორჩა ფიჭები უდანაშაულო იყვნენ. ყველაფერი ნათლადაა, რაც მთავარია, კანონი კანონია და ახალგაზრდები გაამართეს. ისინი დამნაშავეები არიყვნენ. რა თქმა უნდა, მთელი სოფელი ელოდებოდა ბიჭების გამართებას. ბრალდების მხარე ცოტა ნაწყენი იყო, მაგრამ თუ ადამიანი მართალია, ვერაფერს იტყვი. კანონი არსებობს.